Ormeci politikuri gaertianeba da mati saarchevno nomrebi tsentraluri saarchevno komisiis sxdomaze tsilisqris shedegad saparlamento archevnebshi monaatsileobis msurvel partiebs sakutari nomrebi mienichat. Tsilisqrashi 40-dan 3 ciphri ar monaatsileobda 5, 7 da 10 nomrebis mphlobelta vinaoba tsilisqris daćqebamde iqo tsnobili. Saarchevno kodeksis mikhedvit tsina saparlamento archevnebshi qolaze magali shedegis mkones samma partiam-natsionalurma mozdraobam, khristian-demokratiulma mozdraobam da konservativulma partiam kanonit minichebuli upleba gamoiqena da igive nomeri daitova. Ridic 2008 წლის საპარლამენტო არჩევნებში სარგებლობდა კონსერვატიული პარტიის საარჩევნო ნომრით 7 ისარგებლებს კოალიცია ქართული ეცნობა. ყველაზე სასურველი პირველი ნომერი გახა კუკავას თავისუფალ საქართველოს ერგო იმის მიუხედავად რომ წილისყაზე არ გამოცხადდა ნომრები სამ პარტიას მათ შორის ბურჯანძის დემოკრატიულ მოძრაობა ერთიან საქართველოსაც მიანიჭეს. 7 ნომერი არის კოალიციის საარჩევნო ნომერი, ამას შეთანხმებული ვარ კოალიციის ყველა სუბიექტი დაწყებული სხვაგან ამის გაფიერება ჩვენი ნაბიჯდი მასალების რო ნახოთ თუ მაისურები ნახოთ რომ ყველგან 7 ნომერი წერია. უბრალოდ სანამ კოალიცია ოფიციალურად გაფორმდება და ახლა ორი კვირის მანძილზე, რა ვიცი, მაინც ავიღოთ ყოველ შემთხვევაში პარტიული ნომერი, თუ კი რამეში გაჩნდა მისი გამოყენების საჭირო. ნაციონალურ მოძრაობას არ ამოიღია ნომერი, ის არ მონაწილეობდა წილისყრაში, რადგან მან გამოიყენა უფლება, რომელიც მას ჰქონდა მინიჭებული საარჩევნო კანონმდებლობით და დაიტოვა წინარჩევნებში, საპარლამენტო არჩევნებში, რაც ჰქონდა მას ნომერი მიცემული, ნომერი 5 და შესაბამისად ამ არჩევნებში ნაციონალურ მოძრაობას ექნება ნომერი 5. წილისყრით მოგვენიჭა 38 ნომერი და მე დარწმუნებული ვარ ლეიბორისტული პარტიისათვის ეს იქნება გამარჯვების ნომერი როგორც მთელი საქართველოსათვის.